ბელა ჰადიდი კვლავ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია, მაყურებელს ვეტყვი, ლაიმის დაავადების გამო სუპერმოდელი ამჟამად საავადმყოფოში იმყოფება, ცოტა ხნის წინ მან საზოგადოებას ეს ინფორმაცია თავადვე ამცნო და სოციალურ ქსელში ფოტოებიც გამოაქვეყნა, ეს ფოტოები ვიხილეთ, ბუნებრივია, ახლაც თვალს ადევნებს მაყურებელი. ახლა კი ჰადიდის მდგომარეობის შესახებ ვრცელ პოსტს მისი დედა იოლანტა აქვეყნებს და ის ბელას ასეთი სიტყვებით მიმართავს, რომ ჩემს მშვენიერ ბეილიტას, შენ საოცრად მამაცი ხარ, განუკურნებელი დაავადებით არც ერთი ბავშვი არ უნდა იტანჯებოდეს, შენი გამბედაობით აღფრთოვანებული ვარ, უამრავი წარუმატებლობის მიუხედავად, რომელსაც ამ გზაზე გადააწყდი, შენ მაინც აგრძელებ ბრძოლას, არ არსებობს სიტყვები, რომლებიც იმ სიბნელეს, ტკივილსა და უცნობ ჯოჯოხეთს აღწერს, რომელიც დიაგნოზის დასმის შემდეგ გადაიტანე, შენ მარტო არ ხარ, გვირდები, რომ ყოველ ნაბეჯზე დაგეხმარები, რაც არ უნდა დიდხანს გაგრძელდეს ეს. ვიცი, რომ ღმერთი მოწყალია და სასწაულები ყოველდღე ხდება ამ დაავადებამ დაგვეჩოქა, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ფეხზე ავდგები. ძალიან მიყვარხარ, ჩემო ძლიერო მეომარო, აი ამ სიტყვებით ეხმაურება ბელას დედა ამ ამბავს და ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ, რომ ბელა ჰადიდს ლაიმის დაავადების დიაგნოზით 16 წლის ასაკში დაუსვეს. ლაიმის დაავადება ინფექციური პათოლოგია გახლავთ, რომელიც ინფიცირებული ტკიპებისგან გადადის და მას ნერვული ფუნქციების დარღვევა, სისუსტე, სახსრების, კუნთების ტკივილი ახასიათებს. გამოჯანმრთელება ვუსურვოთ და ყოველთვის რთულია ხო, როდესაც ასეთი განუკურნებელ დაავადებასთან გაქვს საქმე, ყველაფერთან ერთად ეს ვიცით, რომ დიდ ტკივილებთან არის ასევე დაკავშირებული და ხო ძალიან რთულია ხოლმე ამის რთულია, მით უმეტეს, როდესაც ურება და ამ ადამიანსთან თავისი პროფესიიდან გამომდინარე ძირითადად ჩვენ სილამაზესთან ვაკავშირებთ, რაღაცა სხვა ესთეტიკასთან კი ბატონო და რთულია, როდესაც დიდ წარმატებებთან პროფესიულ ცხოვრებაში, მაგრამ აი ეს ხდება ხოლმე, როდესაც ჯანმრთელობა ის არის, რაც ნამდვილად ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და პირველი.